კუთხეში. და მივახლოვდით შემდეგ ბძოლას. მე ბძოლი, რომლის წონაც გახლავთ 60 კილოგრამი. სიმაღლე 170 სანტიმეტრი. ხუთი მოგება და არც ერთი მარცხი. მე ბძოლი სამხეთიდან ნარეკ ხაჩიკიანი. ნარეკ ხაჩიკიანი არის საკმაოდ მაღალი დონის სპორტსმენი. მას დიდი გამოცდილება აქვს სამოყვარულო კიკბოქსინგში და ასევე ტაილანდურ კრივში აქვს მიღწევები და რეიტინგის მიხედვით იქნა არჩეული ამ ტურნირისთვის. საკმაოდ ძლიერი სკოლა აქვს სომხეთს, ასევე გამოირჩევიან კრივში და რამდენად ხშირი არის სომხეთის სპორტსმენების მონაწილეობა ჩვენს ივენტში? მე როგორც ხედავ, საკმაოდ ბევრი სპორტსმენი არის. კარენ გრიგორიანი სამივე ღონის ძებაზე ჩვენ ყავდა სპორტსმენი სომხეთიდან. მაქსვაი დატარებს საერთაშორისო დონის ბრძოლებს და საკმაოდ კარგი ბრძოლებს ხედავთ და ყოველი ახალი ივენტი იხვეწება და ასევე არის დადებითი მოვლენა ის, რომ ბევრი სპორტსმენი გამოჩნდა, დაინახა მაყურებელმა და სპორტსმენებისთვის ეს არის საკმაოდ დიდი შანსი, რომ აჩვენონ თავისი ტექნიკა, თავისი სტილი და დაამტკიცონ, რომ შეუძლიათ იასპარეზონ საერთაშორისო დონეზე. სწორედ ამას ემსახურება ორგანიზაცია MaxFightIt. ჩვენი მიზანი არის, რომ საქართველოში იყოს ერთი ორგანიზაცია, რომელიც ქართველ სპორტსმენებს მისცემს შესაძლებლობას, რომ აიმაღლონ დონე და ასევე დიდ ორგანიზაციებს აანახონ საკუთარი შესაძლებლობები. ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენს მხარდამჭერებთან და ჩვენს სპონსორებთან ერთად, რომ სპორტსმენებს მიცოთ მეტი შესაძლებლობა. თემურ ჭეჟი არის რინგზე და უკვე რამოდენიმე წამში დაიწყება ჩვენი ბრძოლა. ამ ტურნირისთვის ჩვენ შევარჩიეთ საუკეთესო სპორტსმენები რეიტინგის მიხედვით და ბექა გაბისონია, ლევან დარასელია და თემურ ჭეჟია საქართველოში წამყვანი სპორტსმენები არიან წონაში და შესაბამისად იყვნენ არჩეული. დაიწყო ჩვენი ბრძოლა და ნარეკ ხაჩიკიანი ცდილობს დაიკავოს რინგის ცენტრი. თემურის მოუწევს საკმაოდ დიდი გამოსვლის ჩაბარება, რადგან ბევრად უფრო გამორჩეულ სპორტსმენს ხდება და ვნახოთ საინტერესო ბრძოლა გველოდება. საკმაოდ კარგად მუშაობს ფეხით ნარეკი. მცირე პაუზა. კარგი პედაგოგი იყო მარჯვენა. კარგი მარჯვენა თემურისგან და არტოებს უპასუხოდ ნარეკის შეტევებს. ყოველ დარტყმაზე არის საკმაოდ სუსტი პასუხი. ხელებით უფრო აქტიურად მუშაობს თემური. წარბიც გაიხსნა სომეხ სპორტსმენს, როგორც ხედავთ. აქტიურად მუშაობენ. ცდილობა მუხლით დარტყმის. დავით, რამდენად ძლიერი იარაღი არის მუხლით დარტყმა კიკბოქსერის არსენალში? არც თუ ისე ხშირად ხედავთ ნოკაუტებს მუხლით? ეგ უფრო არის სიფთხილესთან დაკავშირებული, თუ სტილთან, რომელიცაც მებრძოლეები ატარებენ ბრძოლებს? ბრძოლის დროს ერთ-ერთი საშიში დარტყმა არის კლინჩის დროს და ახლო დისტანციაში, რომელიც სპორტსმენს ძალიან აზიანებს. შეიძლება მუხლის დარტყმით ძალიან დააზიანოს სპორტსმენი, იმიტომ რომ როგორც თავში, ასევე შეიძლება მუცელში მუხლის დარტყმა და საკმაოდ მძიმე დარტყმა არის. გამოგჩა მომენტი, აი, როდესაც წარბი გაუხსნა თემურიმ დარტყმით. დაშვებული არის თუ არა კლავებით დარტყმა? კიკბოქსინგში არ არის დაშვებული. ტაილანდური კრივის წესებით, როდესაც არის ბრძოლა, მან მეტი კლინჩი არის
და მიდაყვით, რა თქმა უნდა, დაშვებული არის. ეხლა ჩვენ თუ დავაკვირდებით სომეხ სპორტსმენს, ის კლინჩში უფრო ხშირად შედის, რადგან მას აქვს ტაილანდის კლუბში გამოცდილება. თუ დააკვირდები ფეხის ტექნიკასაც, უფრო გამოირჩევა და ესეც ერთ-ერთი ტაილანდური კრივი სკოლის მაჩვენებელი არის. საინტერესო იქნება მაყურებლისთვის ასევე რომ გავიგოთ კიდე რა სხვაობა არის კიკბოქსინგსა და ტაისკი ტაილანდური კრივში. ძირითადი განსხვავება არის კლინჩში და კლინჩის პერიოდში. აი მაგალითად კიკბოქსინგში არის დაშვებული 3 წამი, ანუ კლინჩი, ფეხის დარტყმა და გაშვება, ხოლო ტაილანდურში შეიძლება კომბინაციურად რამოდენიმეჯერ გამოიყენო ფეხის ტექნიკა და ასევე იდაყვი. ძირითადად ეს განმასხვავებელი მაჩვენებლები აქვს კიკბოქსინგსა და ტაილანდურ კლუბს. რამოდენიმე წამი დარჩა რაუნდის დასრულებამდე. საკმაოდ საინტერესო და ტემში წარიმართა პირველი რაუნდი. ორი სიტყვით მინდა ვისაუბრო ამ ტურნირის მნიშვნელობაზე. ეს არის 4-კაციანი ტურნირი 60 კილოში კავკასიის რეგიონალური ტიტულისთვის და ეს ტარდება ასოციაცია ისკას ვერსიით. ჩვენი თანამშრომლობა, ორგანიზაცია Max Fight-ის თანამშრომლობა ისკას ასოციაციასთან არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ახალი შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენი ორგანიზაცია გაიზარდოს და უფრო დიდ მასშტაბებში გავიდეს და ასევე სპორტსმენები იქნეს უფრო ფართო მასშტაბებში ნაცნობი მოკლედ. სპორტის პოპულარიზაცია და კიკბოქსინგს რომ გავაცნოთ კიდევ უფრო მეტი მაყურებელი. მართლაც მადლობა მინდა გადაგიხადო ესეთი ივენტისთვის. გამოუცდელი მაყურებლისთვისაც ეს არის საკმაოდ საინტერესო სანახაობა. მე მქონდა გამოცდილება რომ ვიყო კომენტატორი MMA-ზე კრივში და ახლა ძალიან დიდი სიამოვნებით ვაკომენტარებ Max Fight-ს. დონე ჩატარების და სპორტსმენების დონე ძალიან მოსაწონი არის და ყველაფერი არის აი როგორც საჭირო არის და ძალიან მიხარია რომ საქართველოში ტარდება მსგავსი ფორმატი. რამდენად ხშირად აპირებ დავით რომ ჩატარდეს Max Fight-ი? საინტერესო შეკითხვა არის, რადგან ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გეგმები. ვაპირებთ რომ უახლო ეს ძალიან მალე უახლო ეს მომავალში დავაანონსოთ მთელი ერთი წლის პროგრამა, რომელიც შეიცავს მინიმუმ 4 ტურნირს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველ მესამე თვეში ჩატარდება Max Fight-ის ღონისძიება და ბევრად უფრო მეტი სპორტსმენი შეძლებს მონაწილეობის მიღებას და გამოცდილების მიღებას ასე. ახლა ბრძოლას რო დავუბრუნდეთ, საკმაოდ საინტერესოდ მიდის ბრძოლა. ჩემი აზრით მეორე რაუნდი უფრო თანაბარი არის, ვიდრე რომელიმე სპორტსმენის უპირატესობა, ხო? როგორ ფიქრობთ? ჩემი აზრით ნარიკი საკმაოდ აქტიურად აგრძელებს ბრძოლას, ფეხების დარტყმებით ცდილობს რომ მოიპოვოს გამარჯვება. თემური არის უფრო ზუსტი ხელში და ასევე ცდილობს რომ დისტანცია დაიჭიროს. აი თუ აკვირდები რომ სომხ სპორტსმენი ძალიან ბევრ კლინჩის ტექნიკას იყენებს ბრძოლის დროს. ანუ ეს არის რაც ახასიათებს ტაილანდს. დიახ, ტაილანდს. ჯეჯია უფრო ხელის ტექნიკით გამოირჩევა ამაში კეთახმები. რამდენად ქულების მხრივ ფასდება ფეხით დარტყმები? ფეხის დარტყმები უფრო მაღალი ქულით და უპირატესობით შეიძლება შეფასდეს ბრძოლის დროს, ვიდრე ხელის მუშაობა, მაგრამ
მსაჯები ყოველთვის ყურადღებას აქცევენ უნივერსალურ მუშაობას. ანუ ეს არის კიკბოქსინგი, სადაც დაშვებული არის ხელის ტექნიკა და ასევე ფეხის ტექნიკა და რა თქმა უნდა ეს შენ კომბინაციურად უნდა იმუშაო და შესაბამისად მსაჯებიც ამას უყურებენ. დასრულდა მეორე რაუნდი და აქტიურ ბრძოლას ხედავთ. ორი სტილის შეტაკება შეგვიძლია დავარქვათ ამ ბრძოლას, კიკბოქსინგის და ტაილანდური კრივის. კარგი მცდელობა მუხლების და ფეხების დარტყმისგან ჩვენი სომხეთის წარმომადგენლისგან და მაინც იგრძნობა სომხეთის გამოცდილება მეორე რაუნდშიც. საკმაოდ დამაჯერებლად მუშაობს ფეხით და მუხლის ტექნიკასაც კარგად დემონსტრირებს მუხლის ტექნიკით, ესე რომ ვთქვათ. რაც ეხება თემურის, თემურის კარგად მუშაობს. მესამე რაუნდი დაიწყო და ორივე სპორტსმენი არის კარგ კონდიციებში. მაღალი ტემპი არის მესამე რაუნდშიც და არც ერთი სპორტსმენი არ აპირებს დათმობას. გრძელდება კარგი და კარგი ფეხის ტექნიკა. ჭეჭია სტილობს რომ უპასუხოს. ალბათ ორივე სპორტსმენი შეგვიძლია ვთქვათ რომ ცდილობენ რინგის ცენტრი დაიკავონ. კიდევ ერთი კარგი ფეხის ტექნიკა განახორციელა. განსხვავებული სტილი არის ეს დარტყმით, რომელიც ბალანს აკარქინებს მოწინააღმდეგეს. რაიმე სახელი თუ აქვს ესეთ დარტყმას ფეხში, თუ უბრალოდ low kick-ი? Low kick-ი, body kick არის ამოცელში დარტყმა და high kick-ი არის თავში დარტყმა. რამდენად შესაძლებელი არის კიკბოქსინგში მიზნობრივად რომ წაგციო, ანუ პაცეპის გაკეთება, ანუ აი როგორც კიკბოქსინგში დაშვებული არ არის, აი კარატე ჟარგონით რო თქვა, შიბარაი. ეს დარტყმა აკრძალული არის. ანუ ეს როგორც ესე მის დარგვა იქნება. რა თქმა უნდა. როგორც ასეთი ახლა პირველ მოძრაობაზე არ გაგაცხელებ, მაგრამ თუ ამას ინტენსიურად აკეთებ, რა თქმა უნდა, საჭი გაგაცხელებს. პოსტები ჭეჭია ცოტა ფეხი დაუზიანდა. საკმაოდ ბევრი გატარებული დარტყმებისგან ძიმე დარტყმებია. თუ დაფარავდა მაგალითად მარცხენა ბლოკს თუ გამოიყენებდა. როგორ კარგად მუშაობს კომბინაცია ფეხები ხელები? კი, არის კი. ეტყობა რომ ბევრად გამოსილი სპორტსმენი არის და შესაბამისად საინტერესო ბლოკსაც თავაზობ, მაგრამ თემურისაც შევაფასებდი დადებითად, იმიტომ რომ მისი ასაკიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე საუკეთესო, ანუ მაქსიმუმს აკეთებს და უცილებლად გაიზრდება, იმიტომ რომ ალბათ ოდესაც არ შეგიძლია რომ აჩვენო ტექნიკა, უნდა აჩვენო ხასიათი. დი ახლა თქვა. ეტყობა თემურის რომ უკვე საკმაოდ ბევრი დარტყმები აქვს გაშვებული ფეხში. დარჩა 10 წამი რაუნდის დასრულებამდე. კაპი გაუვარდა სპორტსმენს, ამიტომ მცირე პაუზა. ზუსტად კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაცია ზუსტად იმას ემსახურება, რომ ესეთი პერსპექტიული სპორტსმენები მიცე შანსი მოძებნოს, გზა გაუხსნას, მიცეს გამოცდილება და მისი შესაძლებლობების დემონსტრირება, დემონსტრირების შანსი მისცეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის. დასრულდა ჩვენი ბრძოლა და ველოდებით საჯების შედეგს. სანამ საჯები გამოაცხადებენ, მინდა პირადად ვისარგებლო ეს მომენტი და ჩვენს სპონსორებს ორი სიტყვით მადლობა გადაუხადო.
აი ზუსტად კომპანია ლიდერბეთი, რომელიც ჩვენი გენერალური სპონსორი არის, უკვე მესამე ღონისძიება არის, რომ ბლაჩი გვიდგას. მოიგო დამსახურებულად გამარჯვა სხვა სპორტსმენმა და დავაგრძელებ საუბარს. ასევე ჩვენ გვერდით გვიდგას კომპანია Gympex Geo Travel-ი და ჩვენ სპონსორებს კიდევ შემოემატა კომპანია Max Showroom-ა, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულო არის.